ისრაელის ჯარები ღაზის სამხრეთით მდებარე ქალაქ იუნისის ცენტრისკენ მიიწევენ. ათასობით პალესტინელი უკვე მესამე დღეა ცდილობს გაიქცეს რაფაში, რომელიც ეგვიპტის საზღვართან მდებარეობს. ზოგი ბარგი დატვირთული მანქანით გარბის, ზოგი კი უბრალოდ ფეხით, ნივთების გარეშე. ისრაელის თავდაცვის ძალებმა უკვე მოუწოდეს მშვიდობიან მოქალაქეებს, დაეტოვებინათ ქალაქ იუნისის ცენტრი, სადაც ნასერის საავადმყოფო და ორი პატარა სამედიცინო ცენტრი მდებარეობს. გაეროს პალესტინელ ტოვილთა სააგენტომ განაცხადა, რომ ისრაელის ძალებმა იერიში მიიტანეს იუნისში გაეროს სასწავლო ცენტრზე, სადაც 800 ადამიანი აფარებდა თავს. დაიღუპა 9 პალესტინელი. ისრაელის თავდაცვის ძალები ინტენსიურ ბრძოლებს მართავენ. ისინი ცდილობენ შეაკავონ მათ წინააღმდეგ მომართული ძალა. ბოლო დროს თავს დაესხნენ გაეროს სასწავლო ცენტრს იუნისში. მათ ახლახან დაარტყეს ამ ცენტრს, იქ 800 დევნილი აფარებდა თავს. იყო მსხვერპლიც. ზოგიერთ შენობას ცეცხლი გაუჩნდა. არსებობს ცნობები დაღუპულების შესახებ. ბევრი ადამიანი ცდილობს გაქცევას შემთხვევის ადგილიდან, მაგრამ ვერ ახერხებს. ნასერის საავადმყოფო სამხრეთ ღაზაში ერთ-ერთია იმ ორიდან, რომელშიც ჯერ კიდევ შესაძლებელია კრიტიკულად დაავადებული პაციენტების მკურნალობა. გაეროს წარმომადგენლების განცხადებით დაახლოებით 1,000,000 ადამიანი ღაზის მოსახლეობის დაახლოებით 2/3 ეგვიპტის საზღვრის მიმდებარე ტერიტორიებზე, თავშესაფრებსა და კარვებში ცხოვრობს. პალესტინაში გაეროს სააგენტოს ცნობით მთლიანობაში დაახლოებით 1,700,000 ადამიანი ღაზაში იძულებით გადაადგილებულია. უმეტესობა ჩრდილოეთიდან გაიქცა, სადაც ისრაელის საჰაერო და სახმელეთო შეტევა მობნებით დაბომბილ უდაბნოებად აქცია. ღაზის ჯანდაცვის სამინისტროს ცნობით ბოლო 24 საათის განმავლობაში 210 პალესტინელი დაიღუპა. ომის შედეგად დაღუპულთა საერთო რაოდენობამ უკვე 25,700 მიაღწია.